ადამიანი როდესაც გიყვარს, შენ მასში ხედავ შენი ვესახის. ხელს ჩამოართმევ დაუღიმებ და მას შეუძლია იმ წამსვე გაქცეს. ოჯახის კარსაც გაუღებ გულის, დასაძინებლად გაუშლილ ლობის. სწორედაც მისგან ნასროლი ტყვია და გაწებინებს სიკვდილის ლობის. ადამიანი როდესაც გიყვარს, თვალებსაც ხუჭავ, ისე ენდო. მზით გამთფარ სახეს სულს შეუხამებ და როგორიც ხარ ისე ეცნო. ადამიანი როდესაც გიყვარს, იმედს გაძლევს რომ არსად წაიქცე. სულგრძელებისგან იმაზე ფიქრობ არას დროს უღირს კაცსა და რიქცე, მაგრამ იმედი ბოლოს ხომ კვდება. სიცრუე ანგრევს რეალურ მხარეს, ნიღაბს იშორებს და გზიდან უხვევს შენ კი განიცდი შეგრძნებას მწარეს.